მოგესალმებით ყველას, დაბრუნდი მაფია 3-ით. ესე იგი, რამდენიმე რაღაცა გავიგე მაფია 3-ს რაც შეეხება. ნუ პრინციპში კი ვიცოდი, ასე თუ ისე ეტყობა არასდროს თქვი რაღაცა რა ვიდეოში. ხო და რაც შეეხება აი ამ რაღაცებს, ეხლა მისებსაც ვაკეთებ, არის რომ როგორც ჩანს ხვის ბიზნესებს ვაფლობ, ან ნუ ვაფუჭებ რა ესე რომ ვთქვა. კომენტარებში წამოვიდე და ნუ მაქედან გამომდინარე ესე თუ ისე გავიგე. ეხლა კიდე კატარი რა თქმა უნდა, ხელს მიშლის. ამიტომ დავედაგე ამ მანქანას კი ასახს გამოდეკით. კაი, მივედით საბოლოოდ, ანუ ისეთი რაღაც არის რომ ლეპტოპით როცა ვიღებ ხა ამ ვიდეოს თითებს და რაღაცებს ხო ვაჭერ კლავიატურაზე და ამას გონია რომ ვითამაშებე. კარგი, ესე იგი, შემიძლია რომ გავაკეთო ისეთი რაღაცა რომ ვესროლო ამ ადამიანს ვუდუს აი ესე. გასაგებია. აი, მოდი გავაკეთოთ მაშინ. ანუ ორი ვარიანტია რა, ან უდუს დახმარებით შემიძლია რომ მოვიშორო, ან კიდე უნდა გავაკეთო. და მე მგონი ჯობია რომ გავაკეთო. ეხლა ბევრი წვალება არ მინდა აქ, რომ მანქანებით აკეთიკეთ ვიბოდიელო და ჯობია რომ ესე დავიჭიროთ. ხო. ვერ წახვალ, ჩამოძირს. გამოგარი. Move over or I'll move you over. Son, you just fucked up bad. What's Fourfinger got going on at the church? გასაგებია. ეგ არ ვიცოდი. ანუ მაშინ არ უნდა გამეხეთქე საბურავები. პრინციპში ხო არ გადმოვიდე, ბარემ და ეგრე გადმოვაგდო მანქანიდან. You don't shit the bed, boy. Found his black motherfucker. რა შვები, ადამიანო, გადმოდი მანქანიდან. და What's Fourfinger got going on at the church? ოთხი წორა აქვსო რა ეკლესიასთანო. If you destroy it, the boss is going to lose a lot of money. გასაგებია. ესე იგი, შემიძლია რომ მოვისყიდო $1000, მაგრამ შემიძლია რომ მოვკლა $500. Sweet dreams. მოვკლა ჯანდაბას. რა შემჭირდება? კაი, გავიგეთ უკვე, ესე იგი, რაც ხდება მანდ არის ის, რომ მაგათ აქვთ, ნუ პრინციპში კი გვითხრეს ისედაც, რომ ეკლესიაში არისო ნარკოტიკებიო. ეხლა კიდე ჩვენ წავიდეთ, მაგრამ ესეთი ჟანგენი როგორ არის, მანქანა არ ვიცი, ალბათ ზღვაში ყავდათ ამ ჩაგდებული, მაგრამ მაინც. და ნუ ნარკოტიკები არის და უნდა მივიდეთ ეხლა მან ჩვენ და გავარკვიოთ ის თუ რა ხდება ეკლესიაში. პრინციპში კაი ადგილი კი აურჩევიათ ნარკოტიკებისთვის, იმიტომ რომ არ მგონია რომ ვინმე მიფიქროს რომ ეკლესიაში ნარკოტიკებს ყიდიანო ესენიო. გადმოდი. კიდე კაი. მე მგონა რომ ჩავართებოდა ატომად წყალში, მაგრამ საბედნიეროდ გადავშით. გადი. ხო, რა ვიცი, ჯერჯერობით ცოტა უცნაურად გადის ეს მისიები, იმიტომ რომ ზოგადად განსხვავებული ფერი როცა აქვს მისიას თითქმის ყოველთვის მაგ განსხვავებულ ფერში იგულისხმება ის, რომ მისია არის გვერდითი რა, ანუ მთავარ მისიასთან კავშირი არ აქვს და მნიშვნელოვანი ეგ მისია არ არის არანაირად. შეპარვას არ ვაპირებ, ან და რა ვიცი, USB-ს დახმარებით შემიძლია რომ მოკლედ ან კიდე ამას ის აქვს რა. ანუ silencer-ი აქვს, შუმად რო კლავს ამათ. და ესენი ჩვენი მტერი არიან თუ ხო, როგორ ჩანს. მოდი ისე დავდგები, რომ ორი ყმაში მოვიშორო ორივე. 1 2 ჰაუ, ტიპს ევალია 10 წვია და არ მოგვდა მაინც. კიდე ცოცხალი? არა, ეხა მოგვდა. აუ, რა საშინელებაა, ბიჭო, აი მიზანი რა საშინელებაა ამ თამაშის. რატო ესე ამ ხელა მრგვალი რაღაცაა ვეხვდები? გამოვიძახეს ვიღაცები, ეხლა ბევრი ხალხი მოვა აქ. მოვარტყი? გონი კი. კაი, მოდი აქ ავიდეთ ერთი წამი, აქედან რო კარგად დავინახავ, მაგრამ სნაიპერი არ მაქვს. აუ, მოვიდნენ კიდე დამატებითი ხალხიც. აი.
სარიელი მაქვს აბა საით. აი ეთან რომ მეუნებიანო ტყვევი აღარ ამახო ტიპები რა ჭკვიანები არიან. რადგანაც უფრო ბევრი არიან ეხა აქ. თან ძალიან ბევრი არიან. წინაზე მეგონი სამი კაცი იყო თუ რაღაც ეგრე. ერთი კიდე რაღაც აქ იყო. პრინციპში ვუს დახმარებით შემიძლია რომ ნახო სად არიან. ვიღაცა კიდე აქ დაბოდიელოს. აი. ეს მაგარი რამეა ვალჰაკი. ნუ ბევრს არ მოწონს ესეთი რაღაცები რო არის თამაშებში, ანუ რაღაცა თამაში რო გეუბნება რომ ადამიანი აქ არისო ან იქ არისო, მაგრამ პირადად მე დიდად არ მაინტერესებს რა, რავი, ანუ არის თამაში და ვიყენებ. მოდი უცებ გავუხოთ ეხლა ესენი, ფული და რაღაცები ავიღოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მჭირდება $18,000 მინდა დაახლოებით. მისიისთვის. ამ პრინციპში ეს ვერ გავიგე რისთვის არის, ანუ ამდენ ფულს რო ვიღებ, რატო ვიღებ, მაგრამ მაინც. კომენტარებში დაწერეთ თქვენ პრინციპში რატო ვიღებ ამდენ ფულს, ან რაში მჭირდება ეს ფული. არა დააკეთ ბევრი მოვყალი, მაგრამ მეტი არ არის როგორც ჩანს არაფერი. სხვადასხვის Witcher 1-ზე რო გელაპარაკებოდით იმ დროს, როცა Mafia 2-ს ხურავდი, საბოლოოდ დავხურე Witcher 1, ძალიან მაგარი თამაში იყო, Witcher 2-იც დავხურე კიდე. ეგეც ეს როგორ მუშაობს ხო ვერ გავიგე რა. მე ვადგენ პრინციპში მწვანე რამხელა იქნება. დაახლოებით. Witcher 2-იც დავხურე გუშინ, მაგრამ Witcher 2 იმდენად კარგი თამაში, ეს რა არის აქ? და ეს ყველაფერი ხდება ეკლესიაში? აი. Watch yourself. შიშლები არიან. ეხლა ამის გამო მე ან ბანია რაღაცა არ დამედოს YouTube-ზე. კარგი, ნუ მე ჩემი საქმის მოვედი აქ, თქვენ არ მაინტერესებთ, თქვენი საქმე აკეთეთ. თითქოს აი ჩინელები რო არიან, ხო ვიცი რაღაცა უი. I'll be over here. თქვენ არ გესვით, კაცო, თქვენ არ გესვით, რა პოლიცია? საშუალოდ მოვედი და ესენი გარბიან. ანუ აქ გინდათ რომ გემუშაოთ კიდე? სხვადასხვის მეუნება რომ ამას გააკიდე ავტომატს. ესე იგი, რაზეც ამბობენ ძალიან ბევრი არის რომ შავკანიანებს თავად შავკანიანების ეშინიათ. ეხლა ვინც არის და პოლიტიკას რო შევეხო, ალბათ პოლიტიკას უფრო ნაკლებად შევეხები, მაგრამ ნუ ესეთი რაღაცა არის რომ ბევრი უცხოელი ჩამოდის აქ შავკანიანები, ინდუელები და მსგავსი ადამიანები და ნუ ასე თუ ისე რევენ რა აქაურობას. ხალხსაც, ბიზნესებსაც და მოკლედ ესე რო თქო დაფუჭებენ ყველაფერს. დიქს მკვდარია უკვე. და ხო, მოკლედ იძახიან და იმით ამართლებენ ქართველი გოგოები და კიდევ ვიღაცა სხვა ხალხი რა, რომ აი, იცი რა არის თქვენ რასისტები ხართო რა, რასისტები არ უნდა იყოთ არანაირად ისო რაღაცა ბოდიელობენ და შავკანიანებიო, ყველა კარგი არისო, ისო. არა და ნუ კარგები კი არიან შავკანიანები, ხა მაღაზე პრობლემა კი არ არის, მაგრამ უმეტესობა არის ისეთი, რომ იპარავს და მომპარავი არის და მოკლედ ვიღაცებს აზიანებენ და ასე შემდეგ. და მაღაზე კიდე კარგი მაგალითი ის იყო, რომ თავად შავკანიანების გამოვიდნენ და იმას იძახოდნენ, რომ შავკანიანები თავად შავკანიანებს გაურბიანო, იმიტომ რომ იციან, რომ რაღაცას უც გააკეთებენო. ხო და ეს ქართველები რო ამართლებენ და იძახიან, რომ არა კაცო, არა როგორ შეიძლება ეკეთები არ არიანო, აი უცნაური არის და ამ თამაშიც კიდე როგორც ხედავთ, აი თავად ეს თამაშიც მაგას ამტკიცებს, რომ აი შავკანიანების ფაქტიურად შავკანიანები ყავთ მონება თაყვანელი და ამუშავებენ ნარკოტიკების რაღაცაში რა, რაღაც ეკლესიაში აგერ. ეს უბრალოდ მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის. იმიტომ რომ ბევრი საუბარი არის ხოლმე მაგაზე და ყველასა ლაპარაკობდათ ეხან. ხო და საინტერესო არის უბრალოდ და მინდოდა რომ მეთქვა. კარგი, თითქმის უკვე გვაქვს ეს თანხა. მე მგონი უფრო მეტი რომ მოსულიყო აქ ხალხი, მალე მივიღებდით ამ თანხასაც, მაგრამ ეგ არაფერი. ან შეიძლება აქეთ იყოს კიდე სადმე. არა, არ არის. აი, აგერ არის. ეს დიდი ვარაუდით 250 ლარი იქნება დოლარი პროსტორით. რაღაცა right, კი. და კიდე მე მგონი აი ამ შენობაში არის. მე აქ რამდენი რამეა ხო რა გადავ. 8 ცილინდრიანი ძრავით გავჩიტეთ ამ ცხოვრება მაგას ვერ წავიღებ, თორემ რეალურ ცხოვრებაში გადმოვიტანდი რომ მე მანქანა ჩავდებდი, უბრალოდ ძლიერი ძრავები არ არის ეგენი. და ეგ არის ერთი მინუსი მაგის. ძველი ძრავების ზოგადად.
დავიჯერო ეხა ამ ძრავს დებდით ამაში ამ რაღაცა ბითილში. ეს ძრავი არ მაგარიწონო კი არის და ამაში როგორ უნდა ჩაატიოთ ეგ კაცო რანაირი სვობებს აკეთებთ. მეორე საფუძვით დავიაროთ მაინც იქნება და იყოს რამე. არაფერი არ არის. აქ რა ხდება? მაგაზე არაფერი არ არის. კარგი. ბევრი მოდიელი არ მინდა, მანქანა მოვიპაროთ ეხლა რომელიმე აქ და წავით ეგრევე ჩვენი მისია მოვშით. აუ აქ სადაგეტილი არის ეგ სულა მოვიწყდა. ეგეც კაი მანქანა არის. აუ რა პატარა რაღაცა, ამაში როგორ ჩაედია ეს კაცი. იმხელა არის თავად. 400 მეტრი უნდა გავიაროთ, არ არის პრობლემა. უი მართლა კიდე წინაზე რომ ის ტიპი იყო გამოსული რაღაცა კომუნისტები არ მომწონსო რო თქვა, ხო იცით? აი მაგ ადამიანმა თქვა რომ თუ ნახავო სადმეო მაგ კომუნისტების რაღაცეებსო, ჩამოხიეო და მომიტანე მეო. ესენი იგივე რაღაც ელექტრო რაღაცეები არის როგორც ვიცი, რაც უნდა გავტეხო რომ მე ქალაქიდან რაღაცა დავინახო. ესენი playboys რაღაცეებია, ნუ განსაკუთრებული არაფერი. შეიძლება მაგაც რო აიღებ, მოდი ერთი ავიღოთ კაი ჟანდაბას და გაჩვენებთ თუ რა არის და როგორ არის. ზოგადად ბევრი თამაში როცა მსგავს რაღაცას აიღებ, საბოლოოდ რაღაცას გაძლევენ, მაგრამ მაფიაში არ ამგონია რომ რაღაცა მომცენ, იმიტომ რომ playboys რაღაცეებს ავიღებ რა. და ეგ მე მგონი არის აი აქ. დიდი ვარაუდით. პროსტა გავტესტოთ მაინც რა არის შიგნით. და ოპა. მაფია 2-ში და 1-ში სულშიშველი იყო ეგენი. მაგრამ აქ დაცენზურებული ერი და ეკაია. ოპ ეს რა არის? როგორც ჩანს ზემოთ არის და აქ სულტყუილად შემოვიდი, ვიღაცის სტარტაპი გავტეხე. სულტყუილ უბრალოდ. აი, აგერე, всё. არა ეს მატორი არის, მე მგონი ხო ძრავი არის. გასაგებია. ანუ playboy რო აწერია, ესე იგი ყოველთვის ერთი და იგივე რაღაცა არ არის. აუ, ესეთი მანქანა რომ მომცა რეალურად, ვაიმე. ფერი არ ვიცი რომელი მოუხდებოდა ეს ამას, მაგრამ ეს ფერი დიდად არ უხდება. უპს, ბოდიში. მე მგონი წითელი მოუხდებოდა, წითელი არა, ან წითელი ან შავი პრინციპში. რომელიღაც ეგეთი, აუ რა მაგარია. და წარმოიდგინე ესეთი მანქანა რო ყავს და კიდე აი ხო იცი ამერიკაში რო დახტუნავს მანქანები რა ის ზემოთქვემოთ რო დახტის. აუ რა იქნებოდა. ეგეთი საქართველოში არც იცი არის თუ არა. მიკვირს ისი აი კი ვახსენებდი მე ამას წინა ვიდეოშიც და მაფიაშიც, მაგრამ რატო ჩამოვყავთ ყოველთვის ამ საქართველოში ესეთი მანქანები რა თანამედროვე მანქანები? რატო არ მოყავთ თუნდაც იმპალა 68-იანი ან 69-იანი ან როგორიც არ უნდა იყოს, აი რომ დახტის აკეთიგეთ. დიდი ვარაუდი ძვირი დაждდება, მაგრამ რა ვიცი, აი როცა $300,000-იან Porsche-ს ყიდულობ, ჩემი აზრით ძვირი არ უნდა იყოს იმპალა რო ჩამოვიყვანო და მსგავსი მექანიკა რო ქონდეს რა, რო ხტუნავდეს აკეთიგეთ. ალბათ ნუ მალე ფუჭდება ეგეც ვიცი პრინციპში. მაგრამ კიდე გეუბნებით, როცა მაგდენ ფულს იხდი, რა ვიცი, არც ისე რთული უნდა იყოს ალბათ. აი რაოა მან უნდა გაგაგდო უიმე დიმი არა გინდა აუ პოლიციას დაურეკეს მოდი ესეც მოვკლათ ძალიან ბევრი იციო მაგ ნარკოტიკებზეო რაღაცა მითხრა ბოსთან დაკავშირებით რა, მაგრამ მაგის გაჩერებას ხარ ვაპირებდი მან. კაი, სანამ პოლიცია მოვიდა, უკვე მოვიდა პოლიცია სამწუხაროდ. აუ, აგერ არიან. ვაიმე. კაი, მოდი აქ შევალ დროებით რომ დავიმალოსავით. თან კიდე მგონი ფულიც არის აქ. შედი მალე, შედი. რაღაცა ოქროსავით იყო, მაგრამ რა არის ეს? აზერზე რა არის? რაღაცა თითქოს მექანიკური აპარატივით. ვაიმე, რა გავაკეთე?
არა, მე არა ვარ, ეგ სხვა კაცია, კაცო, მე არა ვარ. ოხ. არა, უშო, სად არის ჩემი ის, რა ქვია, იმპალა თუ რაც არის მაქანა. ერთი იმპალა ვიცი, ეგ მახსოვს მარტო. აუ, ყველას ურეკავენ ტიპები, ყველა მოდით აქო. არა ვარ, ძმა გეშლებათ. ამ ხელა ვეტერანი კაცია და კაცი ვერ მოუკლია. ვიეტნამში რო დამახოციეთ ის ვიეტნამელები ხო იყო, კაი ხა აქ ამერიკელები ვეღარ არ დავაბოლოვებ. მე ვის რა ეგონება. გადი. აი ეს ხო ჩემი ბრალი არ იყო. არ იყო ეგ ჩემი ბრალი თვითონ გამომიხდა. უი. კაი ხელაზე უნდა წავიდე და პრინციპში კაიც არის ეგ დიდი ზონა წავიდე, იმიტომ რომ ამასობაში მოშორდებიან. იმედია. ცოტა გვაკლია, ოპ. და ოპ. ქალაქი ვერ შევისწავლე ისე. რაღაც ძალიან დიდი და უცნაური ქალაქია ცოტა. და ასე თუ ისე მიჭირს სავით ამ მოიცა აქ მეორე იყო კიდე. აი ეს. ნუ კაი პრინციპში აგერ მოსული ვარ უკვე და პოლიცია სადღაც მელოდება. ამათ მე იცოდნენ რომ აქ მოვიდოდი თუ რატო არიან აქვე. მოდი მანქანა ესე დავაყენოთ. თუდად მიყენია, მაგრამ მაინც. ბიჭ სემს ეს? გიღალდა თუ რა ქნა ესეთი? მინდება კიდე ამოცხე ერთი. მთრალი. ნუ შეიძლება რაღაცა სახელი მიაძახა რაღაც ეგეთი მსგავსი. უიმე, რაები ხდება აქ. კიდე რამდენი და შამის გარდა. საით გაგიწევია, მოდი აგერ. ეგარ ვსო. აი ძლივს მოვიშორო და კიდე მოვამეკიდენ. აი მე ესენი ვინ არიან? კაი, აგერ კიდე რაღაცებია, მოდი ესენი ავიღოთ ფული და პლუს კიდე ესეც გავანადგუროთ ბარემ. ვსო, ეგარ. ეს რა არის? მუსიკალური რაღაცა, მუსიკები არ მინდა, იმიტომ რომ რამდენიმე ვიდეოში ანუ მიუხედავად იმისა, რომ თქვი, რომ მეთქი მუსიკები არ ჩართო თქო, თამაშს ხო უთხარი და ხო გავაკეთე თამაში ეგ ფუნქცია, მაგრამ მაინც მუსიკები არის და ზოგიერთ მომენტში მიწევს ხოლმე რომ რავი, YouTube-ის დახმარებით ეგ მუსიკა ჩავახშო და ჩემი ხმა ისმის ზოგჯერ ძალიან უცნაურად, ხო და თუ უცებ მიკროფონი შეიცვალა და უცებ სხვანაირად ისმის ჩემი ხმა, ეგ იმიტომ ხდება, რომ მუსიკა იყო თამაში და მუსიკა რომ ჩავახშე, მერე ჩემი ხმა შეიცვალა თამაშის გამო. ეგ არის და ეგ. ამათ გავაქცევი ახლა პრობლემა არ არის ეს. ზოგჯერ აი გამაღიზიანებელი კი არის რომ ამდენი მომზდევს და არ მანევებენ თავს, მაგრამ ნუ მარტივად მანევებენ ხოლმე თავს კიდე. მაგრამ ესენი არ ამგონია რომ მარტივად წავიდნენ. ახლა უკანა ხედვის არგაშიც კარგად ჩანს. აი როგორ მოვიშორო ახლა ამ ხელა მანქანით ესენი. ხალხო, ეკლესიაში შედით ეგერ მე რო დამზევთ. ანუ ტიპებს ნარკოტიკები თავს გამოტენილი ყველაფერი და ფაქტურად ოხ. აი, ნუ მოკლავ, აბა სხვა გზა არ არის ახლა აქ. თუ თავი არ გამანებდეს. აუ. იმედია რომ არ გაჩნდებიან ახლა აქ. ეს უნდა მოვიშორო უეჭველი. სადა ხარ კაცო? კუბოშია? ვინ დაგმარ ხარ კაცო ცოცხლად? აუ ესენი არ შემეშვებიან ახლა ვინ არიან რა. თქვენ მეტი რავი სასიყვარულო ადგილი ვერ ნახეთ აქ რო არ იყოთ? მოვიპაროთ ესე მანქანა. ძლივს გამოვაკეცი, მაგრამ მაინც არ გამანებდეს თავი, ხო და ახლა ეგერ მეძებენ. და იმედია რომ გამანებებენ თავს.
ველოდები რა ვიცი ახლა რო წავიდე კიდე გამომეკიდებიან და მე ამათი თავი არა მაქვს რომ კიდე აქეთ ვირბინო მაგრამ კაი ავი ჟანდაბას ამდენი ხარ უნდა ვიყო ხა გავიდეთ და თუ შემომჩნიეს შემომჩნიეს მაინც გადი რასაკეთებ ბიჭო რა მინდოდა ახლა რომ მივდიოდი ეს რა შვება ვერა ეს ხალხი ამ თამაში მე მგონი კიდე ის ხალხი კიდე გაჩნდა იქ იმიტომ რომ წითლად მიჩვენებს და რა ვიცი დიდი ვარაუდით გაჩნდნენ იქვე remaining objectives to be removed ხო ნუ ერთი არის დარჩენილი და Charlie and he isn't such a bad fellow he's more of a kinder gentler redneck and as luck would have it his wife is expecting Man in that situation usually doesn't care who he works for, long as he's still above ground. Poor Sap starts blubbering when the two of them talk about names. Right now, it's between Bocephus and Thomas Lee. Anyway, his guys have the church locked down, and all of them are more of the shoot first, let God sort them out variety of redneck. You get your hands on Charlie, though. He'll do what he's told without putting up much of a fuss. All your intel's been updated. You going back to the motel? After I get something to eat, I'll see you when you're done dealing with these inbred assholes. კარგი, ნუ კიდე ეკლესიაში მივდივართ, აქ ჩარლი არისო 1-2 და მაგ ჩარლის რო დაელაპარაკებიო, ყველაფერსო ნუ გეტყვისო და შენო საერთოდ ხარო კიდე უკან ბრუნდებიო სასტუმროშიო და ხო რა, რო შევჭამო, წავალ მე სასტუმროშიო და მანამდე კიდე შენ მაგას მიხედი და იქვე გნახავ. არ არის პრობლემა, მაგასაც კიდე მალე მოვაგვარებ. საერთოდ წავიდე, მოიცი კიდე აქ უნდა მივიდე? ხო, როგორ ჩანს, რა ვიცი. სამწუხაროდ. ესე იგი, ბოსი არის და მაგასაც კიდე მივხედავ, მაგრამ ისევ აქ რატომ მივდივარ? თან მითხრეს ის, რომ იმ ადამიანს უბრალოდ მითხრა, რომ მოკლედ სროლას დაგიწაბინო ეგრევე თუ დაგინახესო, ხო და ალბათ მანიშნა, რომ მეც უნდა დავიწყო სროლა ეგრევე. სანამ ესენი მომკლავენ, რა თქმა უნდა. მოდი ზევიდან შევიპარები. მაინც. რაიც რა ხდება. არ ვიცი აქ თუ არის რამე შესაძლებელი, მაგრამ მაინც. ლიდერ, ნუ ბოსთან მივდივართ უკვე. მაგრამ კიდე გეუბნებით, ეს მისიები ცოტა უცნაო. სად მოვედი, ხო არ გადავა, აქ რა მინდა. მისიები უცნაური არის. თავიდან მართლა კარგად დაიწყო რა, ძალიან საინტერესოდ, მაგრამ ეხა რაღაცა ცოტა არ ვიცი. მოდი ამას ჩუმად მოვკლავ, იმიტომ რომ ერთ-ერთი კაცი არის, მე მგონი ეს ვინც გარეთ არის. თავს არ დავს, არა? სულ თავს უწყობდა ხოლმე და მეგონა რომ ამასაც თავის ატყმით მოკლავდა, თუმცა არ მოკლა ეგრე. აქ ვერ შევდივარ სამწუხაროდ. მოდი ერთი წამი აქედან მაინც შევხედავ. ქალია. ხო? ქალს გავს და რა ვიცი. ქალი ბოსი აქ ვინგაჩითა, ან როგორ? აი, 3 არის იქეთ, 4 არის აქეთ. ერთი წამი ისე ვიზამ რომ ის მოკლა ჯერ. ავაცილე. არაუშს. $7,000 დავკარგეთ. ხო არ მეღადავებიან ესენი, რა ამბავია კაცო? არა და ვერ ვიგებ, ანუ ამას ვერ ხსნი როგორ ჩანს. კაცი ვიეტნამიდან ჩამოვიდა და ესეთი ცუდი მიზანი როგორ აქვს, როგორ ხოცავდა იქ ხალხს? ანუ ვინ წაგიყვანა საერთოდ მაგ ომში? როცა ელემენტარული ადამიანს ვერ წამტყვიეს. ნუ კაი, ჯანდაბასაც არის, ისე მივალე ხამანდი. პოლიცია არ მომიყვანო და არ დავეძებ. პრინციპში ანუ ვერ ვიშორებ რა და მაგითო თორე ისე პრობლემა კი არ არის. კარგი, ბოსი უკან არის, უფრო მეტი ყოფილა როგორ ჩანს აქ. ეს ორი, კიდე ერთი არის. არ დაურეკოთ რა არავის. იმედი არ ურეკავენ. თიაგერ არის? დამაზღვიეთ რა გავაყვეხეო აქო. მაინც არ გვდებით და. ორი დარჩა. ერთი ბოსი არის და ეს მე მგონი უნდა ორივე არის რა, ერთი უნდა მოკლა და მეორე მე მგონი უნდა გამოვკითხო.
მეტკიდის აგერ კიდე დასწვა, უნდა თავიდან გაჩნდა აქ როგორ ჩანს, კაი არის, უცებ დავიხილები. So, არა, სამი არიან, მეგონა რომ კიდე ორი დარჩა. კაი. როგორ მოვიქცე ხა ისე რომ არ მომკლან თან. ვაიმე, გადი. ტერმინატორები არიან ესენი. აუ ეს არ უნდა მომეკლა მეგონი. უნდა გავსაუბრებოდი ამას. კაი არა უშვის. დამშვიდი. ბიჭო. ამას მაინც გამოვკითხავ რამეს. ბიჭო დაიჭირე. ეგარი. აი მოუკლათ თუ მოუკლათ ჩანდებას. Shit, fucking Richie. I didn't want to do this shit. We're done here. ეს კი შემეცოდა ცოტა არ მინდოდა ეს ყველაფერი გამაკეთებია მეო. მოურჩა როგორ ჩანს. ეს მისიებიც. Please state your name for the record. Donovan, John. Mr. Donovan, you understand that by appearing before this committee, you have explicitly waived your constitutional rights in regards to counsel and self-incrimination. Sure. And you further acknowledge that by appearing before this committee, you agree to disclose all information pertaining to the events that occurred in New Bordeaux during the summer and fall of 1968. I wouldn't be sitting here if I didn't. You were an operative in the Central Intelligence Agency from 1953 to 1969, is that correct? That's right. When did you arrive in Vietnam? August of 1961. Please describe for this committee the actions you took during your time in Vietnam. I spent a couple months in Saigon. Then I was transferred to a base in Laos that was operated by the Special Activities Division. We trained and equipped the Hmong and then turned them loose on the NVA. We're running arms and supplies via the Ho Chi Minh Trail. And you worked with Lincoln Clay in what eventually became the Phoenix program. Within a year or so, Lincoln was heading up his own PRU. We'd cross over into Vietnam and locate enemy targets and either kill them or bring them back for interrogation. Just thinking about it? Jesus Christ. You wouldn't believe the shit we did to those cocksuckers.